მათთვის, ვინც გერმანიაში ვერ წავიდა. ჯვაროსნების სადებიუტო მატჩისთვის იმზადება მთელი ქვეყანა. ხვალიდან გულშემატკივარს თბილისში ეხლება საშუალება ნაკრების სამივე თამაში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე. დიდ ეკრანებზე ნახოს შესაბამისი სივრცე მოეწყობა რეგიონებშიც. სამზადისი უკვე მიმდინარეობს, დასწრება უფასო იქნება გულშემატკივრისთვის და საქართველოს ნაკრებს წარმატება უსურვეს ხელისუფლების წარმომადგენლებმაც. სოფო ბერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში და ის გვეტყვის უფრო მეტს, ის მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე იმყოფება. სოფო, გამარჯობა. დიმა, თქვენთვის ალბათ ყველაზე მარტივი წარმოსადგენი იქნება ხვალ ამ დროს, ამ მოედანზე რა განწყობა დააურა იქნება მაშინ, როდესაც გულშემატკივრები შეიკრიბებიან იმისთვის, რომ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ისტორიაში პირველად ევროპის ჩემპიონატზე უგულშემატკივრონ, როგორც აღნიშნეთ, სამზადისი სწორედ ახლა მიმდინარეობს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე. აქ 6 საკმაოდ დიდი მონიტორი დამონტაჟდება იმისთვის, რომ მაქსიმალურად ისიამოვნონ საფეხბურთო სანახაობით იმ გულშემატკივრებმა, რომლებმაც ვერ შეძლეს გერმანიაში წასვლა და შეიკრიბებიან სწორედ მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე. რა თქმა უნდა, დასწრება იქნება თავისუფალი. შესაბამისად, ყველა მსურველს, ვისაც ექნება ამის სურვილი, შეეძლება რომ მოვიდეს აქ სტადიონზე და აქედან უყუროს, როგორც გითხარით, ჩვენი ქვეყნის ისტორიაში საკმაოდ მნიშვნელოვან და ისტორიულ მატჩს. ეს გადაწყვეტილება კი თბილისის მერიამ ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად მიიღო. ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება მიხეილ მესხის სტადიონზე საქართველოს ეროვნული ნაკრების ყველა თამაში ვაჩვენოთ დიდ ეკრანებზე. ამ წუთში მიმდინარეობს სამზადისი, რომ ხვალისთვის უკვე ხვალ საღამოს 20 საათზე შესაძლებლობა ექნება ქართულ გულშემატკივარს მიხეილ მესხის სტადიონიდან ღია სივრცეში დიდ ეკრანებზე გულშემატკივროს ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. ახლა როცა ყველაფერი ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ეროვნული ნაკრების სადებიუტო მატჩის ირგვლივ ტრიალებს, ბუნებრივია დღეს დილიდან მოვისმინეთ განცხადებები ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და რა თქმა უნდა, საქართველოს ხელისუფლება ჩვენს ნაკრებს უსურვებს წარმატებას. დღეს ითქვა, რომ საქართველოს ღირსეული ფეხბურთელები ჰყავთ და ბუნებრივია ხელისუფლებას სჯერა იმისაც, რომ ისე თავდაუზოგავად იასპარეზებენ ჩვენი ნაკრების წევრებიც ჩემპიონატზე, როგორც ეს ევროპის ჩემპიონატის საგზურის მოპოვებისას. ეს არის დღე, რომელსაც თითოეული ჩვენგანი ველოდით მრავალი წლის განმავლობაში და კიდევ უფრო მძაფრად ბოლო სამი თვის განმავლობაში, მას შემდეგ რაც მოიპოვე ჩვენ ევროპის ჩემპიონატის საგზური და პირველად ისტორიაში ხვალ ევროპის ჩემპიონატზე უმაღლესი რანგის ტურნირზე, საფეხბურთო ტურნირზე აღიმართება საქართველოს დროშა, აღშერდება საქართველოს ჰიმნი და წარმოადგენელი ემოცია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი თითოეული ჩვენგანისთვის, თითოეული გულშემატკივრისთვის, თითოეული ქართველისთვის წარმატებას უსურვებ. ვიჭებს დარწმუნებული ვარ, რომ ისეთივე თავდადებით ითამაშებენ ისინი ევროპის ჩემპიონატზე, როგორი თავდადებითაც მოიპოვეს ევროპის ჩემპიონატის საგზური ჩვენ საამაყო ფეხბურთელები და მათ მინდა უსურვო გამარჯვებები. რასთავარია ჯგუფიდან გასვლა, დარწმუნებული ვართ, რომ მათი შინით ისინი აუცილებლად შეძლებენ და მიაღწევენ ამ ძალიან მნიშვნელოვან წარმატებას. ეს იყო ყველა თაობის ნატრა, რომ ჩვენს ფეხბურთელებს ევროპის ჩემპიონატზე ეასპარეზათ და ეს ნანატრი დღეც დადგა. ყველა ასაკის, ყველა თაობის ადამიანი განურჩევლად წარმომავლობისა და სქესისა, სულ პატარებიდან დაწყებული ჩვენი ხანდაზმულებით, გულშემატკივრობთ ჩვენს ნაკრებს და დარწმუნებულებიც ვართ, რომ ისინი არაერთ გამარჯვებას დადებენ. 24 საათზე ნაკლები რჩება ჩვენი ქვეყნის ნაკრებისთვის ისტორიულ მატჩამდე. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ისინი, ვინც ვერ ახერხებენ წასვლას საგულშემატკივროდ გერმანიაში, შეუძლიათ მოვიდნენ მიხეილ მესხის სტადიონზე და ყველა თამაშს საქართველოს ნაკრების მონაწილეობით, ბუნებრივია, აქედან დიდი ეკრანების მეშვეობით ადევნონ თვალი. რა თქმა უნდა, მეც იმ ადამიანებს შორის ვარ, რომლებიც უსურვებთ წარმატებას ჩვენს ეროვნულ ნაკრებს.